თუ თქვენ გაქვთ ურთიერთობა უძრავი ქონების აგენტთან, გირჩევთ ექსკლუზივურ ურთიერთობას. მოიძიეთ პატიოსანი პროფესიონალი რიელტორი, ამაში თქვენ საქართველოს ეროვნული უძრავი ქონების ასოციაციაც დაგეხმარებათ და მოაწერეთ კონტრაქტს, ექსკლუზივურ კონტრაქტს ხელი. რას ნიშნავს ეს? მთელი თქვენი ურთიერთობები, კომუნიკაციები უძრავი ქონების ბაზრის სხვადასხვა მონაწილეებთან იქნება წარმოებული ერთი აგენტის მეშვეობით. აი წარმოიდგინეთ როგორც ადვოკატი, რომელიც თქვენს ინტერესებს წარმოადგენს, ასევე იქნება ეს აგენტი, ეს რიელტორი თქვენთვის. საქართველო პატარა ქვეყანაა და ხშირად არის დავები იმის შესახებ, თუ ვინ მოიყვანა კლიენტი, მყიდველი და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში თქვენ გამორიცხავთ ძალიან ბევრ დავას და გაუგებრობას. რამე თუ თქვენ გეყოლებათ ექსკლუზიური აგენტი, რომელსაც თქვენ გადაუხდით საკომისიოს, ის თავის მხრივ ამ საკომისიოს გაუნაწილებს უკვე იმ წარმატებულ მყიდველის აგენტს, რომელიც მყიდველს მოიყვანს და დააგვირგვინებს თქვენს გაყიდვის ტრანსაქციას წარმატებულად. მაგრამ თქვენთვის ძალიან ბევრი თავის ტკივილი იქნება გამორიცხული. ანუ ნებისმიერი ურთიერთობა წარმოებს ერთი და იგივე ადამიანის მიერ, ეს ადამიანი არის თქვენი წარმომადგენელი ბაზარზე და ეს ადამიანი თქვენ გაბარებთ ანგარიშს იმის შესახებ, თუ რა აქტივობები იყო, რა ინტერესი იყო, ვინ შემოიტანა წინადადება, ვინ დარეკა და ასე შემდეგ. მოილაპარაკეთ იმის შესახებ, რომ ყოველკვირეულად შეხვდეთ ერთმანეთს ან სატელეფონო ზარით და ეს აგენტი უკვე ჩაგაბარებთ თქვენ მთლიან ანგარიშსწორებას იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა თქვენი უძრავი ქონების შესახებ. ასე რომ მე მესმის, რომ საქართველოში ხშირად ხდება გადაგდება, ძალიან ბევრი გაუგებრობა იმის გამო, რომ ბევრი აგენტი ერთდროულად მუშაობს ერთი და იგივე უძრავი ქონების გაყიდვაზე და ამას ემატება ასევე თვითონ მეპატრონე, რომელიც ასევე იძიებს მყიდველებს და ეძებს დაინტერესებულ პირებს, რომლებიც შეიძენენ უძრავ ქონებას. ეს აღარ იქნება საჭირო. საერთოდ აღარ იქნება საჭირო. თქვენი პროფესიონალი რიელტორი აგენტი მთელს თქვენ მარკეტინგს და ურთიერთობას დაალაგებს და თქვენს ტრანსაქციას წარმატებულად დააგვირგვინებთ. მოგვმართეთ. დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით.